სოსისი არ ვარ გაო რო იცახი ვიდეოში, მაშინ ხო ქათმის ფილე შედის და რატო არ ვარ გაო და მოდი ახლა ყველანაირი რთული საუბრის გარეშე მარტივად შენით დაფიქრდი. ყველაზე ცოტა, რავი, ყველაზე ისეთ ადგილზე რომ მიხვიდე რაღაცა ყველაზე საბითუმო ადგილზე 10 ლარი მაინც ღირს 1 კილოგრამი ქათმის ფილე თუ იშოვე ის სათლარად. ნუ სიტყვაზე იშოვე. მერე ქარხანამ უნდა იყიდოს ეს ქათმის ფილე. წაიღოს უნდა თავის საწარმოში, ჯერ ტრანსპორტირების ხარჯიც ხო აქვს თალკე. მერე ამ საწარმოში ეს ქათმის ფილე უნდა გადაამუშაოს, იქ ელექტროენერგია ეხარჯება, იქ ქარხანა მუშაობს, იქ მუშახელის ფული ჭირდება. მერე უნდა შეფუთოს, იქ პარკებში შეახვიოს რაღაცეებში, თალკე იქ იხარჯება ასე თქვა თანხები. მერე უნდა წაიღოს მაღაზიიდან, დისტრიბუცია გააკეთოს, თალკე ამ დისტრიბუციაში ასე თქვა იხარჯება თანხა. მერე ხო მოგება უნდა ნახოს. ამატებს მოგების ფულს, მერე საშემოსავლო ცხო უნდა გადაიხადოს, ამატებს საგადასახადოს, მერე მაღაზიამაც ხო უნდა ნახოს მოგება რომელიც გაყიდის. ისიც თავის მოგებას ამატებს და მაინც ღირს იგივე ფასი თითქმის რაც ხორცი, ზოგჯერ უფრო ნაკლებიც და რანაერად იქნება მასში რამე ქათმის ფილია ნატურალური ხორცი. შენით დაფიქრდი ამაზე და შენით გაეცი შენ თავს პასუხი.